უცებ ატყდა ჩოჩქოლი ეს მე მახსოვს, იმიტომ რომ დაცვა უცებ აი არ იყო მოლოდინი რა სირთულე იყო რომ სტოპ მზე გადავიდა მორჩა ველოდებით მზეს გათულა იყო რა რომ ნუ ვიღაც ჩამოვა ვიღაც არ ჩამოვა ხო ბრა ბიჭო ყველა ჩამოვიდა 85 ქვეყნიდან დელეგაციებით მელანია ტრამპზე გამახსენდა ეს იყო სასწაული ვართ ვერსალში ეს მელანია დადგა ცენტრში აქეთ გოგოებით ესე გადმოხედა მოტრობდა და ესე გააკეთა თავი მაკარო დაინახა საყვარლობა იყო ეგ და ფოტოებში ვიღაცა რომ ისეთ რაღაცას აღმოაჩენს რომ გაგიზიარებს რაც შენ არ გიფიქრია ხო რა მაგარი რამეა ხო ვა რა მაგარი თან მივხვდი იმისა იმიტომ ეგ არის თუ ერთმანეთს არ დაეხმარეთ ესეთი კადრები არ გამოდის ადამიანების დაკვირვება ეს არის ალბათ ყველაზე ისეთია ძალიან მარტო წიგნი არ არის რაღაცა ამბავი იმიტომ რომ შენ წარმოსახვას აღვიძებს ეს ნახატს აღვიძებს ლეონარდოს დღიურების დროს აიკითხავ მე მიხვდები რომ აი მინდა ხოლმე რომ მოვისროლო და ვთქვა რომ არავინ არაფერი არ არის იცი რა რთულია კი და მე მარის რომ ამბობენ რა ფოტო რა ფოტოს დააჭერდა არ არის ეს კომფორტი რაში გამოიხატება რომ მე არ მეზედმეტებოდეს რაღაცა ხელს არ მიშლიდეს აი ამ ჯადოსნურ სამყაროში ვეხვევი და არ შემილია რომ ტელეფონი არ ავიღო რა. რასაც ვხატავ, ეს არის ჩემ გარშემო რაც ხდება. ჩემზე რაც ახდენს გავლენას. და იმდენად მოძრავია ყველაფერი, რომ არ გწყინდება რა. გამარჯობა, გიბრუნდებით პოდკასტში ადამიანები ლელის ფოკუსში და დღეს არ დაიჯერებთ ისეთი სტუმარი მყავს, ჩემი უსაყვარლესი მეგობანი, საოცარი მხატვარი მაკა ჩიჩუა. ნამასტე. დღეს აი თან ფანტასტიკური ჩვენი ერთობლივი ფოტოს ფონზე დაგხვდით, აბაწყეთ კადრი, ცოტა ვილაპარაკებთ ამ ფოტოზეც და გადავალთ ძირითად თემაზე, როგორიც არის ფოტოგრაფია მხატვრობაში. მაკას მხატვრობაში კონკრეტულად და ძალიან საინტერესო რაღაცებს გაიგებთ თუ როგორ იყენებს ის მობილურ ფოტოგრაფიას და საერთოდ ფოტოგრაფიას რა მნიშვნელობა აქვს მის ცხოვრებაში. ამას ყოფილს გავიგოთ, მაგრამ ვიცი რომ ინტერესი ამ ფოტოსკენ მაინც არის და ჯერ დავიწყოთ მაკა. მადლობა დიდი. ჩემო საყვარელო მოგესალმები თან რაღაცნაირად ისეთი უჩვეულოა ხო შენი პოდკასტისთვის იმიტომ რომ შენ ეხა დაიწყე გაგშენი სტუდია ფანტასტიკური მე ძალიან მომეწონა მაგრამ ვინაიდან მე აი ამ ტყეში რაღაცა ფესვები გავიდგი ვერაფრით ვერ ჩამოვედი შენამდე და ისე მიხარია რომ ამოხვედი და აქ მოვაწყეთ ეს სტუდია მეც ძალიან და ეს არის სხვათა შორის პირველი გასვლა ჩვენი სტუდიიდან. რა მაგარია. და ძალიან დიდი მადლობა რომ დავთანხმდი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ფოტოგრაფია. იცი, შენ ძალიან გიყვარს, ჩვენ ერთმანეთს ყოველთვის ვუგებთ ამ მართულებით და მგონია რომ ძალიან საინტერესო რაღაცებზე ვილაპარაკებთ და ისე ვუბრუნდებით ახლა ამ ფოტოს. ეს ფოტო გადავიღე მე ორსეს მუზეუმში საფრანგეთში 2018 წელს გადავიღეთ, მგონი 2018 წელი იყო. ზუსტად გადავა, მაგრამ ეგრე იყო. ეს ფოტო რო გადამეღო, ზუსტად 3 საათი ველოდებოდი ქაბატონ მაკას და ბატონ გიორგის რომ მოსულიყვნენ, იმიტომ რომ ესეთი პროტოკოლი იყო. მაშინ არავინ არ ვიცოდეთ ვინ რომელ საათზე შემოვიდოდა კაკოტულ დარბაზში, მაგრამ ეს 3 საათი ველოდებოდი რომ მოვიდოდა მაკა და აი ამ ფონზე გადავიღებდი მას ფოტოს. უკვე მოფიქრებული გქონდა ხედავდი ამ კადრს. როგორ იყო იცი მან თქვენ რომ მოდიოდეთ ამ ულამაზესი ესეთი დარბაზში ფოტოებს ჩვენ ჩავდებთ ახლა ამ ვიდეოში მაგ ფოტოებს აუცილებლად მე ადიოდი ძები და მარცხნივ იყო და მე გთხოვე დაგიძახე და ჩვენ სულ ხშირად ვაკეთებდით ეგეთ რაღაცებს აი 26 მაისის ფოტოებზე მაგალითად ჩვენი კი რომ აი მაკას დაუძახებდი და რაღაცა გრძნობდით ვიცოდით როდეს რა აი წავგინე 3 საათი რაღაც ესეთი შავი ლენტით შემოხაზ მაშინ ვიდექით პირადი ფოტოგრაფები ვინც ვიყავით და პლუს სააგენტოს ფოტოგრაფები და აუ მახსოვს რომ მოდიოდი ჩვენ და გიორგი ეხა აქ ვინც იყვნენ ეს ფოტოგრაფები ეს ჩვენი პირველი ლედი საქართველოს ესე მაჯანჯღალებდი ამ ფოტოგრაფს იმიტომ რაღაცა ყოველთვის ესეა თუ არ ემოციურად თუ არ ხარ
ამ ყველაფერში ვერ მუშაობ, ანუ გამორიცხულია, ან ესეთი ფოტო გადაიღო, ან მაკამ გამოგხედოს, ან თუ არ გაქვს ეს დამოკიდებულება, რომ მართლა აკეთებ შენ საქმეს და არა მხოლოდ საქმეს, ამ ხელ ქვეყნის საქმეს აკეთებ, ну სხვანაირად ცოტა ძალიან რთულია, 3 საათიც იდგე და კადრზეც ფიქრო და უამრავ რაღაცა. არა, თან ცირ არის ეს ჩვენი ლინკები გქონდა რაღაცა. ხო. აქაც ეს ურთიერთობა, აი ყველაფერი ერთად არის, ხო? ეს არ არის, რომ შენ ფოტოგრაფი ხარ და მე ძალიან დიდი შრომა იყო. ლედი ვარ თუ ის ეს რაღაცა გუნდურ მუშაობაში გადადის უკვე, იმიტომ რომ ну სამსახურში ხარ შენც და მეც, მაგრამ ამასობაში ჩვენ გვაქვს ძალიან ისეთი კონტაქტი. ძალიან საინტერესო. თან შეიძლება ყოველთვის თან ფოტოგრაფია იმდენად ახლოს იყო შენთვის, შენ თვითონ ისე გაინტერესებდა. რაღაცნაირად განსაკუთრებით უფრო დავახლოვდით ერთმანეთს, აი ეს გვაძლევდა ამის საშუალებას, ეს ჩვენი საქმე და თან ისედაც საქმეა. შენც მუშაობ, მეც მუშაობ და ერთმანეთს ეხმარებით. თორე მართლა ისეა, თუ ერთმანეთს არ დაეხმარეთ, თუ ესეთი კადრები არ გამოდის. და მახსოვს მაკარო ამოვიდა და გიორგი მარცხნივ და ხელით გაჩვენე რომ ოდნავ აქეთ ჩამოიწია თქო და აი ზუსტად მაკა 2 წამი. არა თან ახლა სტუდიაში რო ხარ და მუშაობ და შენ და მას გაქვთ ურთიერთობა და იქ არავინ ხელს არ გიშლ, ხა წარმოიდგინე. უამრავი ხალხი იყო, მე პრეზიდენტთან ერთად მოდიოდით, კიდე ცალკე ხალხი იყო, მაგრამ აი ეს რაღაცა აი ეს თვალის კონტაქტი და რომ ესმის ადამიანს რომ იმდენ წარმოიდგინეთ როგორ მინდოდა ეს ფოტო რომ გადამეღო, მართლა ძალიან მინდოდა და მადლობა ამ ფოტოსთვის, იმიტომ რომ შენ მადლობა. არა ჩვენ ერთმანეთს ხა არ გავჩერდებით. შენ იმიტომ რომ ეს არის ჩვენი საერთო ფოტო, ვინც ამბობენ ხოლმე რა მაგარი ფოტოა, ვეუბნები რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ფოტო, ეს არის ჩვენი, იმიტომ რომ მაკას რომ არ დაეჯერა ინსტინქტურად ჩემთვის და არ, იმიტომ სხვათა შორის ეს ძალიან დიდ მანძილზეა გადაღებული. ეს არ არის რა ქვით კი არ ვიდექი. საკმაოდ შორს ვიდექი. ამიტომ ეს ტელელინზით არის გადაღებული 400-იანი საკმაოდ შორს ვიყავ, წარმოგიდგენთ როგორი ნდობა გქონდა ერთმანეთის მუშაობაში, რომ რაღაცას რო ეტყვი და ადამიანი გამოგხედოს, იმიტომ რომ რაღაც გათვლილი მქონდა და ვაიმე როგორ მახსოვს ეს ფოტოები, აი მახსოვს. აი შენ ხო იყავი დაძაბული და მოლოდინის რეჟიმში. მეც ესეთ რეჟიმში ვიყავ, იმიტომ რომ იქ რა მოხდა ხო გახსოვს რომ მაკრონმა დაპატიჟა რაღაცა ძალიან ბევრი ქვეყნიდან სხვა და პრინცები, პრინცესები, აი ეს ნუ უმაღლესი რანგის ესეთ რაღაცას მოუყვები ძალიან. და მოკლედ და ესენი ყველანი და გათვლა იყო რა, რომ ნუ ვიღაც ჩამოვა, ვიღაც არ ჩამოვა, ხო? ხო, ბრა. ბიჭო, ყველა ჩამოვიდა 85 ქვეყნიდან დელეგაციებით, პრემიერები, თავისი პრეზიდენტები და ნუ აი სხვა. და უცებ ატყდა ჩოჩქოლი, ეს მე მახსოვს, იმიტომ რომ დაცვა უცებ აი არ იყო მოლოდინი, კი, ყველაფერი გათვლილი იყო, ხო, ბუნებრივია, ხო, იმხელა აღლუმით არდებოდა და მაკრონი გამოდიოდა სიტყვით თავისი პრანჭვის და ამბები. კი, ეს ფოტოში მელანია ტრამპიც იყო. აქ ამერიკის პრეზიდენტი როცა არის ჩართული რაღაც ღონისძიებაში, იქ ირთვება ხოლმე პუტინიც იყო. მართლა არ მინახავს. დაეყარაკე. მაგრამ და იმერული გადახვევით, მაგრამ არ ვიცი გავუშვათ თუ არ მაგრამ იყო. და როცა ამერიკის პრეზიდენტი ერთობა ხო, ანუ არის ღონისძიებაში, ავტომატურად ამერიკის მთავრობა იღებს პასუხისმგებლობას დაცვას და განსაკუთრებულ სხვანაირი პროტოკოლია ხოლმე, ხო მე ძალიან მიყვარდა პაუს ამერიკელები იყო, იმიტომ რომ ძალიან გათვლილი იყო დეტალებში. მაგრამ აი აქ მაგალითად ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვინ როდის მოვიდოდა არ ვიცოდი, ანუ დროები არ გვიცოდით, იმიტომ რომ ესეც რაღაცა ტოპ ამბავი იყო, რომელსაც რომელი პრეზიდენტი შემოვიდოდა, ეგ არ ვიცოდი. ამიტომ აი წამგი რამდენიმე ვიღაცა მოდის, მოვემზადებოდით, არ არის ჩემი. მაგრამ ამასობაში ვიღაცა იღებს იმისი მოვიდა. რაღაცა აი მთელი ეს პროცესი, მოკლედ ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, დიდი შრომა არის, მაგრამ ერთი როგორიც არ უნდა იყოს ანტურაჟი ან რაღაცა ირგული მორგებული გარემო, რა თქმა უნდა, არ მოდუნება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება მართლა ესეთი კადრი მე ვეღარ გადაიღო. ესეთი. უსმად მოვყვები იმ ერთ მომენტს და მელანია ტრამპზე გამახსენდა, ეს იყო სასწაული, ვართ ვერსალში. ჯგუფური ფოტოა პირველედებით განან და მაკა არა, ეგ იყო წარმოუდგენელი. ეს მელანია დადგა ცენტრში, აქეთ გოგოები და მაკა დგას ცოტათი უკან. ზევით ორ საფეხურს. ხო, კიბეები იყო ეს მახსოვს. წინ ერთი, მერე და მეორე კიბეზე ვიყავი მე. გვერდულად იყავი, ანუ აქ იდექი ასე. ხო. ეს ესე დგას, ესე რაღაცა ძალიან ამაყა და გონი ყველაზე ლამაზი.
ხოდა არ მომეტებ, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, ქალი არის, მაინც ქალი. ესე მახსოვს, ესე გადმოხედა მოტრობდა და ესე გააკეთა თავი, მაკარო დაინახა, ძალიან საყვარლობა იყო ეგ და ნუ ფოტოში ესე არ ჩანს, მაგრამ მე ხო მახსოვს სამუდამოდ შენი თვალით. არა, ყველაფერს უყურებდი, იმიტომ რომ ძალიან ემოციური ეგეთ დროს ყველაფრის დაკვირვება, იმიტომ რომ მარტო ფოტო კი არ არის, გარემოც უნდა გადაიღო, რაღაცა თან ჯგუფური როგორია. ძალიან რთული იყო, აი ძალიან საინტერესო გადასახადი იყო, აი პროტოკოლი იყო. ძალიან კაი ღონისძიება იყო ეგ. მაგრამ ჩვენ ამაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ მუდმივად, იმიტომ რომ არ მთავრდება ჩვენი ისტორიები 5 წლის განმავლობაში ვიმუშავეთ გვერდ საოცარი ფოტოებით, საოცარი ამბებით. ნამდვილად. და რაღაცნაირად, აი რაღაც სხვა ემოციით იყო ეს ყველაფერი თან გულთან, ცოტა გულდასაც ხოთეც არის, მაგრამ თან რასიზო ხო? არა, ხო, ნუ ეს რაღაცა ეტაპი იყო, რომელიც შედგა ძალიან სრულფასოვნად, ხარისხიანად შედგა. და აი აბსოლუტურად აი ეს მოძრაობა, ეხლა რასაც შემთხვევები, აი ამ მიმართულებით, ხო? არ დავანებოთ თავი იქ პოლიტიკას და აი რაც ხდებოდა აი ამ ფოტოგრაფიის მიმართულებით, ყოველთვის ტოპ ფოტოები მოდიოდა ხოლმე ჩვენი ხო, ნუ აი ხა ეს გინდა კომპლიმენტად ჩათვალან, გინდა არ ჩათვალან. მე იყო რომ ვაიმე ვინ იღებს და ბოლოს ნუ კი, სულ იყო ამბავი მაგაზე, იმიტომ რომ როგორც წესი ეგეთ სამსახურებში ესე არ ვრცელდება, სახელი გვარი არ ეწერება ხოლმე ფოტოებს, ეწერება პრეზიდენტის ადმინისტრაცია და ნუ თუ არ არის საერთაშორისო სააგენტოებს, უმეტესწილად ესეა, იმიტომ რომ ჩვენ ფოტოგრაფები ვინც მუშაობთ, ჩვენ ვმუშაობთ. ეხლა მოდით ძალიან ემოციურად ცოტა ავნერვიულდი, მაგრამ გადავიდეთ ეხლა შემდეგ ნიშნულოვან ამბავზე და მინდა ვილაპარაკო მაკა მხატვრობაზე და ფოტოგრაფია შენ მხატვრობაში, აი როგორ როლს თამაშობს. მე ვიცი, აი ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ უკვე კაი ხანია. წინასარჩენო კამპანიიდან მოყოლებული დღემდე სულ აქტიურად მეგობრობ. აი სულ მახსოვს რომ სულ იღებ ფოტოებს. სულ ან სულ იღებ, ან სულ უყურებ. ეს არის შენი ისეთი ინფორმაციის მატარებელი, რაც გარემოს, რაც აი რა ხდება, რას უყურებ, აი რას ხედავ ამ ფოტოებში. ნუ პირველ რიგში ფოტოგრაფია არის ძალიან მაგარი საშუალება, ის რომ უცებ აიღო კადრი, ხო? ეხლა კი მიდიხარ სადღაც ეჭუდნიკით, იქ რაღაცა ჩანახატებს აკეთებ, კი, მაგრამ შენ ფოტოგრაფია გაძლევს საშუალებას, რომ აი ის წამი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია, წკაპ და დააფიქსირო. ეს არის შენი ესკიზი ფაქტიურად. შენ აგროვებ, მე მხატვრის პოზიციიდან გეუბნები. აგროვებ ესკიზებს, რომელიც რაღაცა ბავშვები ყავს სახლში და კი, ნუ ხო, უნდა გვაპატია. შემოვიდა ძალიან კარგია პირიქით, ცოცხალია გარემო და იმიტომ ვარ აქტორი, ვიქნებოდი სტუდიაში ჩემთან. ხო და არა, ნუ არ დაინგრეს მოსახლეთ არა. ხო და აი ეს ესკიზები, რომელიც გროვდება ფოტოების საშუალებით, მერე გაძლევს აი იმის ფიქრის საშუალებას, რომ შენი უკვე დასრულებული სურათი, რაც გინდა რომ გადაიტანო ტილოზე, იქნება თუ ქაღალდზე თუ ნუ რა ვიცი, რაზე, კარადაზე, რა, კედელზე, რა მნიშვნელობა აქვს. მოკლედ, აქედან ხელმძღვანელობ. გაქვს შენ მასალა იმისთვის, რომ მაქსიმალურად აი სიზუსტე შერაძგი. თუ რა თქმა უნდა, არაკეთებ ხა, ნუ რაღაცა აბსტრაქციას სიტყვაზე, ხო? შენ გაქვს იმისი საშუალება, რომ აი იქიდან აი ბოლომდე სიზუსტით ამოიღო ის დეტალები და უკვე აი როგორც პაზლი ისე აწყო უკვე შენი ნამუშევარი, შენ რაც გინდა რომ მაგრამ ნახე ეს ერთი არის როცა შენ ამას იყენებ როგორც ესკიზად, ან როგორც რაღაცა იდეის, რაღაცა დაიჭირე და შეიძლება ის რაღაც დაინახე ფიქრში რომ აი მაგრამ არის კიდე გაქვს შენ ცალკე როგორც ფოტო აი მორჩა. აი ეს ფოტო არის ფოტო და ეს აღარ გადადის იქ, არამედ ეს რჩება აქ. მახსოვს იცი რომელი შენ გიждები აი ამ ავტოპორტრეტზე სარკეში როგა გადაღებული ქვევით.
დაბურული სარკერობა. ხო, ვაი მე ეგ ეგ ჩემი საყვარელი სარკე არის აბაზანაში. აბაზანაში მაქვს ბეტონის კედლები, რაზე არის ლაპარაკი, რომ მაყურებელმა და მსმენელმა გაიგოს, რომ ეს ბეტონის კედლები იძლევა ну აი რაღაცა ის სტუდიურ საშუალებას ხო და ეს განათებაც რომელიც სარკესთან არის ეს გრძივი განათება ეს ლედები ну აი რაღაცა ჯადოსნურ სამყაროს ქმნის რა და აი ყოველ ჯერზე რომ გამოვდივარ დუშიდან და ხალათს მოვიცნობ ხო ну ახლა სანამ შრები აი ამ ჯადოსნურ სამყაროში ვეხვევი და არ შემილია რომ ტელეფონი არ ავიღო რა. აუ თან იცი რა მაგის გარდა დაბურული. თან არა ვარ გიჟი ამ ჩემი ავტოპორტი არ მახასიათებს რომ არა მაგ ეგ განსაკუთრებო თან თითქოს ჩემ თავს კი არ ვიღებ ბოდიში გაწყვეტინებ. ხო იმიტომ რომ კონტური რაღაც სხვა აი რაღაცას ვიღებ. ეს არის საოცარი ფოტო. ხო გვაქვს ეს ფოტო. მე და თემო რომ ხელში რომ მიჭიროთ. აი ცოტა რაღაცა ცოტა ესაა. ხო. არის მცენარეებიც რომ შემოდის კადრში რა. მაგრამ არ ვიცი მაგ ფოტოში არის თორე მაგრამ არა მცენარეები აბაზანაში შემოდის უკანა მხრიდან ხომ რო ანათებს შუ. კი, იქიდან შემოდის და იმასაც ვიღებ. საერთოდ შენი გარემო აქ რაც არის ხოლმე დუშეთში ყოველთვის არის ეგეთი ყველა კუთხე კუთხეთა შორის კადრს რო ვაგებდით და ვაწყობდით სად გადავიღოთ თქო. აი სადაც გინდა შეტრიალდე თავი გადაატრიალე ყველგან შეგიძლია კადრი ააწყო. ეგრე არის, იმიტომ რომ ესე ხედავ შუქსაც და ფაქტურებსაც. იცი რატო? პრინციპში აი ყველა ადამიანი ცხოვრობს ისეთ გარემოში, რა ტიპიც არის, ხო? შენთვის ხო კომფორტული უნდა იყოს ის გარემო. ახლა შეიძლება ხო რაღაცა ავეჯი მინდა ახალი ვიყიდო და მაგდენი ფული არ მაქვს, მაგაზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ მაინც ტანსაცმელიც ხო გაცვია ისეთი რაც შენთვის ორგანულია, რაც შენი ესთეტიკა, ხო? რაც შენ გემოვნებაში, ან შენ თვით გამოხატვაში გეხმარება. აუცილებელიც არის. ზუსტად ესევეა ჩემი კედელი, მაგიდა, ეს მაგიდა რომელიც მე თვითონ გავაკეთე. ანუ აი ყველაფერს ვაწყობ მე თვითონ. კი, აი აქ რასაც ხედავთ, არაფერი ყოლა არ კიდია ისე რომ იცოდეთ. არა, ხო ეს არ არის დეკორი. ყველაფერს აქვს თავისი ადგილი, თავისი აზრი, იმიტომ რომ სხვანაირად ხედავ, იმასთან ის გვერდით ასე და იმიტომ რომ ეს ჩვენი სამყარო, რომელსაც ქმნით ფოტოგრაფია. სამუშაო სამყარო. ხო, იმიტომ რომ ეს არის ჩვენ ამითი ვიკვებებით, ეს გვაძლევს, იმიტომაც არის რომ ჩვენთვის სახლი არის მნიშვნელოვანი რა. კი, რა თქმა უნდა. ჩემთვის განსაკუთრებით გახდა, იმიტომ რომ აღარ გავდივარ ამ სახლში. სახლი ხო უნდა იყოს ისეთი, რაშიც მე კომფორტულად ვიგრძნობ თავს და ეს კომფორტი რაში გამოიხატება, რომ მე არ მეზედმეტებოდეს, რაღაცა ხელს არ მიშლიდეს, რაღაცა ეს არ მქონდეს აი გაუცხოვების, სულ ყველაფერი უნდა იყოს ორგანული და უნდა იყოს შენთვის აი ბოლომდე მისაღები რა, რომ არ გქონდეს რადგან ამდენ დროს ატარებს სახლში. ეს ხო არ არის სასტუმრო, ხო? სასტუმროში შედიხარ, ყველაფერი გაწყობილია, კომფორტიც იდეალურია და ყველაფერი, მაგრამ არა, უკვე შემოქმედებითი როცა ხდება ის სივრცე უნდა მოირგო როგორც შენ არ ხარ მარტო სახლი მარტო არ გაძლევს ამ ინსპირაციებს შენ უამრავი რაღაც გაძლევს მაგრამ არ არის მხოლოდ ის რომ ეს გარემოც აი ტყე ბაღი პარკი ქალაქი урბანული თემები გაქვს კიდევ ნახატებში, რომელიც რაღაცა ქუჩის განათებით მიღებული თუ სადღაც შეიძლება შვილი იყოს, შეიძლება შვილის მეგობარი იყოს, ხო? ანუ შენთვის არ არის რომ მაინც და მაინც ხეში ან რაღაც სივრცეში პირიქით ყველა სივრცეში პოულობ რაღაც ესთეტიურ კონტექსტს, რომელსაც გადააქცევ მე მხატვრობად. აი მან რა ეს ძალიან მიყვარს მე მაგას ნახატები მეტყობა შესაბამისად იმიტომ ძალიან გავს ჩემთვის ძალიან ახლოს არის იმიტომ რომ არის ფოტოგრაფიული ძალიან და იცი რა რეალიზმი მე იმდენად მომწონს ის რასაც ვხედავ რეალურად. იმდენად ჩემთვის აი ის რეალიზმი ძალიან ახლოა, რომ აღარ მინდება რომ გადავაკეთო. უბრალოდ ნუ ფერწერაში მინდა გადავიტანო და მივიღო ტექნიკის საშუალებით, ჩემი ტექნიკური გამოცდილება დაგროვილი რაც მაქვს, ის რასაც მე მართლა ვხედავ. ეხლა ამას როგორ გააკეთებ უკვე ფერწერაში და
ფუნჯით და მეთი ხო, ნუ ეხა ეგ უკვე, ნუ ახლა მხატვრის ეს არის, ხო? და იგრძელება და სიამოვნებასაც, ხო, სიამოვნებაც გაგრძელებაც არის ამ წარმოსახვაში, როგორ რა თქმა უნდა. მოგზაურობ იმ დროში და მე იქ რაღაცები ხდება, რაღაცები იცვლება და რაღაცები იმატება. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას აკეთებ ფერით, წარმოიდგინე, ხო? ფერით და აი იმ დაგროვილი გამოცდილებით, რომლითაც გინდა რომ ბოლომდე მიხვიდე და მიიღო ის რამაც აი ესეთი ინსპირაცია მოგცა, რომ აი ის შექმნა, რამაც შენ აი ასე აღტაცებული დაგტყვა. კი. იცით რატო ვამბობ ამას? ეს ყველაფერი ძალიან გავს იმ მედიუმს, რომელშიც ჩვენ მუშაობთ. აი მაგალითად მე როცა ჩემთვის ვიღებ ხოლმე ფირის ფოტოგრაფიას გადავეკიდე ამ ფირის სიღრმე აქვს და იმიტომ გეთანხმები. აი იქაც რაღაცა როცა მოგზაურობ მაგალითად სადაც არ უნდა ვიყო, არ აქვს მნიშვნელობა, აი დუშეთშიც რო ვარ, აქაც თუ ვიღებ ფირით, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესი არის დაუსრულებელი რაღაც ეტაპზე. აი მაგალითად, ერთი არის რომ გადაიღო და მე არის ელოდები, როდის გამჟღავნდება, მე გამოვიდა თუ არ გამოვიდა, მე გამოვიდა, მე დასკანერდა, მე ესა, მე ეს, ანუ ეს პროცესი შეიძლება ორსულობას ხო მიგავს ხო ნუ ციფრული ფოტოგრაფიისგან განსხვავებით თუმცა გააჩნია ხო ზოგიერთი ფოტოგრაფი იყენებს დღემდე ასეთი ტიპის ტექნიკას როცა ეგრევე არ იწყებს ფოტოების არც დამუშავებას არც კეთებას ელოდება რაღაცო დაღვინდეს მაგრამ მე ცო ამბობ ხოლმე ყოველს უნდა რომ უცბად გამომიგზავნე ფოტოები ვეუბნებით რომ პრობლემა კი არა გამოგზავნე მაგრამ აზრი არ აქვს რომ ის უნდა დაღვინდეს და გაჩერდეს ცოტა ხანი სადღაც დარჩეს რომ მე სხვადასხვა ამოარჩიო იმიტომ რომ შენ თუ ეგრევე იმიტომ რომ ეხლა ამ ტელეფონებმა მაინც წაიღო მიაქვს აი ეს რომ ეგრევე შედეგი მე მგონია ლელი რომ იმას თავის ფუნქცია გააჩნია იმას თავისი და ამ ტელეფონებმა მე ხელა კომფორტი მომცა რას ამბობ და არა მარტო მე ხო და ეს გარემო სადაც შენ ხარ და სადაც ეს მაკა განსაკუთრებით აქცევს ყურადღებას ამ ფაქტორებს და მზეს ანუ მისი ყველა ფოტოში ტელეფონით რაც აქვს გადაღებული რასაც ნახავთ ყოველთვის დაინახავთ პირველ რიგში შუქს. აი განსაკუთრებულად აქცევს ამას ყურადღებას. ყველაფერში ვარ. ეს კი არა, აი ჩვენ რო ახლა ვჯდებოდით, ხო? ვამბობდი რომ რა კაი იქნება, რა კი არ დაიქცევა ქვეყანა. გეუბნებით ჩემ თავზე ხარ მაგრამ შეყვარებული, არასოდეს ხე სელფომანი არ ყოფილვარ და ჩემ სოციალურ ქსელსაც რო გადახედო, მე არდებ ჩემ ფოტოებს. დიდათ არ ვარ ახლა ჩემზე. ჩემ თავზე ორიენტირებული არ ვარ, მაგრამ თუ მინდა რომ ის შედეგი მივიღო პირველ რიგში აი კომპოზიციას ეგრე არ ვაქცევ ყურადღებას როგორც განათებას იმიტომ რომ იმ განათებით შეგიძლია კომპოზიცია შექმნა საერთოდ და ეს განათება გიკეთებს აი იმ შედეგს რაზეც დაფიქსირდი რაც მოგეწონა წარმოიდგინე ხა ამ ფანჯრიდან რო გავიხედავ ვუყურებ ცას და ეს ცა არის კინოსავით. ხრუბლები როგორ მოძრაობენ, ფილტრად როგორ ედება მზეს, მერე როგორ გადადის, ეს მზე რამდენად ამოანათებს, იქ ჩრდილისად დაეცემა. აი ამას შემიძლია საათობით, აი კინოს ესეთი სიმითი არ ვუყურებ, როგორც ვუყურებ ამას. მე ცოტა კი კარგად გამოვიყურები, მაგრამ ცოტა დიდი ხანი ვარ ფოტოგრაფიაში და სულ პირველი და ნაბიჯები რომ მოკლედ მაშინ იყო ეგრე, ეხლა რასაც შენ ყვებია, მაგრამ ვიწერდით. როგორ? ბლოკნოტში ვიწერდით. მაგალითად აუცილებლად გვახსოვდა, უნდა ჩაგვეწერა რა სეზონია, რა დრიცხვია, თვეა, რომელი საათია, რაღაცა გარემოებსა და რაღაც გარემოებში რაღაც დავდიოდით. რაღაც ესეთი ბლოკნოტები ქონა, სადაც აი ეს ანათებები, ხოდაშორის რამოდენიმეჯერ ვცადე, მაგრამ ეხლა უკვე ტელეფონი აკეთებს მაგას, ანუ ეხლა ვიღეთ ფოტოებით, უკვე ლოკაციას დროს და რაღაცებს უკვე ტელეფონი გვეუბნება ჩაწერა აღარ მჭირდება. ხო და რას ვამბობდი ახლა აი ამ განათებაზე და ჩანაწერებზე. ნახე ლეონარდოს დღიურები მაქვს რომელსაც პერიოდულად ვკითხულობ და ძალიან ნერვები მეშლება, იმიტომ რომ ვკითხულობ როგორ ხედავს მხატვარს რისავალშიკ ესე რუსულად მაქვს რა ამ რისავალშიკს როგორ აღწერს რა უნდა იცოდეს რისავალშიკმა მხატვარმა რა
ნუ ისენერები მეშლება რომ ხვდები რომ არაფერი არ ვიცი და არაფრის გამკეთებე და რას ამბობს ერთ-ერთი ეგეთი პასაჟი აქვს რომ როცა იწყებდა მუშაობას რაღაც სტილოზე აფარებდა აი ამ დრაპირებებს და ელოდებოდა იმ განათებას როცა დაიწყო მუშაობა იმ დეტალზე როცა იყო ის განათება და საიდან ირეკლავდა და როგორ ეცემოდა იმ ტილოს იმ დროს იმ წამს და აი იმას ელოდებოდა და იმიტომ იყო რომ აი ამდენ ხანს მუშაობდნენ მაგ დროს მხატვრები რომ ზუსტად ის ფორმა მიეღოთ იმ განათებით, რასაც ხედავდნენ ნატურში, ხო? ან რაც წარმოედგინათ. საოცრება, ნუ. ხო, და აი საათობით, შეიძლება დღეები გასულიყო, იმიტომ რომ ცუდი ამინდი ყოფილიყო და მზეს არ გამოენათებინა. და სხვათა შორის, თანამედროვეობაშიც მე რაც მახსოვს, კინოში გამოცდილება, ფირზე რო ვიღებდით ვაიმე რა სირთულე იყო რომ სტოპ მზე გადავიდა მორჩა ველოდებით მზეს კაი რა ველოდებით ღრუბელს რომელიც აი ესე ფილტრად ადევს და ის განათება უნდა მაგას ვეძახით diffuse lighting რომელიც ისე როგორ არის სხვათა შორის ძალიან ხშირად მე ვაკურდები ხოლმე რა თქმა უნდა ხატრებს რომლებიც აქცევდნენ ყურადღებას ესეთ ტიპის ანუ მართვას შუქის და აი ვერმეერის ნახატებს განსაკუთრებით ხო ეგ და ამიტომ ვერმეერის ყველაფერი მიყვარს ფილმები ნახატები ამბები ხო და ახლა მაგითი ცნობილია რემბრანტიც ხო მისი განათება ეს რაღაც ოქროსფერი ამ ქონდა ესეთი დარაბები ქონდა ვერმეერს და როდის რა ჭირდებოდა ამ დარაბებს ესე აღებდა ხო რომ ის გამონათება მიიღო იქ ყოფილიყო ან სამკაულზე მარგალიტის საყურეზე ან რაღაც საოცრება მართლა ანუ ან განათებაზე ვლაპარაკობთ ხო და ხოთა შორის კამერა ობსკურა ედგა ვერმეერს თავის სტუდიაში და კამერა ობსკურაში იხედებოდა და ისე ის ძალიან ეხმარებოდა იმიტომ რომ ფოტოგრაფია მე შემოვიდა მე უკვე დავიჭირეთ ეს შუქი ანუ ესე კი ხედავდნენ მაგრამ შუქს ვერ იჭერდნენ და მე შუქი დაჭერს მე ეს უკვე სხვა პოდკასტია და მაგაზე ხო თუმცა აი მე ხო გეუბნები რასაც ვამბობ რომ ჩემთვის განათება არის პირველი არც კომპოზიცია არც არაფერი თუ არის ის განათება რასაც მე ველოდები გრძნობ და აი ეს არის ჩემთვის გამოხატვა აი იმ ემოციის რაც მინდა რომ მაყურებელს და მინდა გითხრა რომ ეს ძალიან კარგად ჩანს გამოდის მე ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ანუ ძალიან ვცდილობ იმიტომ რომ აი არის ხოლმე მაგალითად ლეონარდოს დღიურების რო წაიკითხავ მე მიხვდები რომ აი მინდა ხოლმე რომ მოვისროლო და ვთქვა რომ არავინ არაფერი არ არის იცი რა რთულია კი და მე მგონი ყველასთვის საერთოდ როგორ იქცეოდნენ, როგორ აკორდებოდნენ. მათ შორის აი პიკასოზე თემო ხო ცოტა ჩუმად. ჩვენი თემო აქ არის, ჩვენთან ერთად თან ღიღინებს, თან ჩვენ ვისმენს. თან გვისმენს, თან ღიღინებს, ჩემი საყვარელი. ამ ხმები თუ შემოვიდა დატკბით ამ ხმებს და არის ფიქრობ და ჩვენ არ გვესმის. არის ფიქრობ რომ ჩვენ გავაფრინეთ და ფონად გვაქვს რაღაცა. ხო. არა, საოცრება მხატვრებს, იცით როგორ არის, საერთოდ ნებისმიერ აი პიკასოზე მქონდა რა, პიკასოზე ხა დიდათ ხა ცუდ რამეს ამბობ, არა ხა ასე არ გიზდებოდი იყო ადრე, მაგრამ სანამ არ ნახე აი ეს დეტალები და სანამ არ შევისწავლე, რას ხედავდა იგი ქალში, ფიგურაში თუ საგანში და როცა უკვე სიღრმეში შედიხარ და ატყობ ხვდები სად მიდის მისი მზერა, მან ხვდები იმ ადამიანის უნიკალურობას და შესაბამისად ეგ ძალიან მაგარი ადამიანების დაკვირვება ეს არის ალბათ ყველაზე ისეთი ძალიან მარტო წიგნი არ არის რაღაცა ამბავი, იმიტომ რომ შენ წარმოსახვას აღვიძებს, ეს ნახატს აღვიძებს. მოგეთ თემო ძალიან გაუბერა. თემო ძალიან გაუბერა. თემო ხوارგინა ჩვენთან მოხვიდა თემო. თემო თუ შეიძლება რა. რა სილამაზე. ცოტა ხანს კიდე მომეც საშუალება რომ აი ეს ფონად ბაბა არ იყოს, გთხოვ. ხო, ნუ გაბრაზდები, ძალიან გთხოვ. ეს გაბრაზება იყო თემოს. პატარა ლეკვივით? ხო, არა. თემო არის მეუნება რომ ვარ კატაო. ხო, ნახე კიდე განათებაზე რო არ დამავიწყდეს, მაგრამ დამავიწყდა უცებ. მივოთ მაგამდე კიდე. მოდი ახლა მინდა დავუკვირდეთ, კაი, განათება
ტოპ პირველი არის მხატვრობაში მაკას აუცილებლად, მაგრამ როგორც კი ნახავთ მაკას ნახატებს და მომცემ საშუალებას ხო ნახატები გამოვიყენოთ. კი, თუმცა ხო ჯობდა რომ აი რაღაცა სივრცეში გვენახა ექსპოზიცია, მაგასაც ვნახავთ. საშველი ვერ და მაგრამ ამავ დროს მინდა ნახოთ როგორ ანაწილებს ფიგურას სივრცეში, იმიტომ რომ შენთვის როგორც ფიგურას აქვს მნიშვნელობა სად დგას და ზოგადად ფიგურას როგორც ამბავს, ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სივრცეს. ხო, რა თქმა უნდა. და სიღრმეს იმ სივრცეში. სიღრმეს და მე რაღაცები რა ხდება წინ უკანა გამები, მაგრამ თვითონ როგორ ანაწილებ და სადრას დგავ, ანუ ვისაც ფიგურას თუ ანუ ნივთს ან ადამიანს. აი რაღაცად ძალიან დასამახსოვრებელია ხოლმე, იმიტომ რომ მოვდივარ ხოლმე შენთან სახს, მე მაქვს ეს ბედნიერება რომ ხშირად დავდივარ მაგასთან. რომ მოვდივარ ხოლმე და რომ ვნახო. და მეც მაქვს ბედნიერება რომ შენ გნახო ხოლმე. ხო და მე ყავს დავლიო და ასე შემდეგ. ხო. და ვილაპარაკოთ ფოტოგრაფიაზე, მხატვრობაზე და ჩემი რაღაცა გაუთავებელი სიახლეებით ყვებო ხოლმე მაგა. ხო და აი ეს ფიგურები სადაც როგორც ანაწილდა, მაგრამ ფიგურად, მაგრამ აი სივრცის აღქმა და უმეტესწილად ადამიანები სივრცეს როგორც ფონს იყენებენ. მაგრამ შენთან შემიძლია თქვა რომ ეგრე არ არის ყველა შემთხვევაში. მართლა, ხო, აი ეს ჩემთვის მე მგონია რომ აი მაგიტოა ეს სივრცე არ არის მხოლოდ ფონი შენთან. მე ხო არ ვიცი, მე ხო ყველაფერი არ ვიცი. მე ხო აი ემოციით, კი ვფიქრობ რა თქმა უნდა კომპოზიციასაც უყურებ რაღაცა, მაგრამ აი შენ ფოტოებში ვიღაცა რომ ისეთ რაღაცას აღმოაჩენს, რომ გაგიზიარებს, რაც შენ არ გიფიქრია. ხო რა მაგარი რამეა ხო და ვა რა მაგარი ხო და თან ვიხავთ იმისა, იმიტომ ეგ არის ჩვენ ხო მე ერთმანეთის ნამუშევრებს, იმიტომ არ ვუყურებთ, რომ ბოლოდ ვუყურებთ, უბრალოდ გვაინტერესებს. და როცა გაინტერესებს, მე სულ რაღაცას პოულობ და შესაბამისად, ეხა იქ ერთი ნახატია აუცილებლად ეს სასწავლო. ანუ იმან მომცა ეს ანუ სმუდმივად არის რაღაცა სულ აღმოვაჩენ და მომწონს ძალიან და იმიტომ რომ ეს შენი დანახული სამყარო შენია, შენი უნიკალურობა და ის არის რაც აი მე მაინტერესებს, ხო? თორე ხა ჩემი კი ხედავთ როგორი ამბავია აქ, მაგრამ აქაც სივრცე ნახეთ როგორ მოხდა გამოყენებული. ხო, ძალიან ისეთი სიურპრიზი იყო, კიდევ ერთხელ მადლობა. რასაო მადლობა შენ და აქაც ნახე როგორ არის მოგ ძალიან ნაფიქრი და რაც თავარია შინაარსი მოყვება ამ ფოტოს. ხო, რა თქმა უნდა. უამრავი და შეგვიძლია ძალიან განხილვა გავაკეთოთ, რა ვიცი, ცალკე ძალიან დიდხნიანი, მაგრამ ხო და ვაიმე ბოდიში რა აი რომ დამავიწყდა თქო რომ ამბობდი რა რომ ისევ ლეონარდოსთან მივალ რომ ეს ხო ნუ ანატომია ხო ისე იცოდა როგორც ნუ რა ვიცი ჩვენ რო ვიცით რაღაც 10-მდე დათვლა ზუსტად რო ვიცით რომ ყველა მიცეს ხო ასე და რას ამბობდა იცი რომ თვალებს რო დახუჭავო რომ დაწვებიო ზუსტად უნდა გახსოვდეს რომ ტუჩის კუთხე როცა ცოტა ღიმილის დროს გაიწია ამ დროს ყბის ძვალს რა მოუვიდა თვალის კუთხემ რა ტიპის ის განიცადა შუბლზე რა მოხდა ცხვირი რა ანუ აი ეს ყველაფერი ადამიანს აი ამ რაღაცა გენიოს ქონდა ფოტოგრაფიულად დამახსოვ არ ჭირდებოდა არანაირი ფოტო უკვე თავში ქონდა ეს კადრები ისე რომ ანატომიურად იცოდა ეხლა გაიჩერა სიგიჟე რა მგონი მარტო ფოტო კი არა მგონი რენტგენის თემა აი რენტგენის მართალი ხარ აი აბსოლუტურად რენტგენი იყო რა რომ აიო ნამდვილმა რისავალში კმო ეგ უნდა თვალებს რომ და ხამეო რომ დაწვები და ცერა სწორია იმიტომ რომ მე თუ დიდი ხანი ვმუშაობ რაღაცა ნახატზე ხო ეს აი ფოტოზეც ალბათ გქონია ხო რომ წვები რაღაც გაწუხებს რომ იქ რო ეს გაუკეთე აი აქ როგორ მოხდა მე ეგ ფერი ისე დავადე აი ამ შემთხვევაში სულ ხარ მაგ რაღაცის ქვეშ სხვათა შორის ერთხელ ფილმზეც დამემართა ფილმში მიღებდნენ და რაღაც გავაკეთე ბევრჯერ ერთი და იგივე რა და ნუ მერე რომ ვიცექე იმიტომ ეს მსახიობებს რაღაც რა ცოტათი ხო ძიმე ამბავია მე ვერასოდეს ვერ გავხდებოდი პროფესიონალი მსახიობი იმიტომ რომ ისე შედიხარ რომ რა გავაკეთე არასწორად რომ ის არ უნდა ყოფილიყო ის ვერ მივიღე ზუსტად ის ემოცია ვერ დავაჯინე თუ ის შეფასება არ მოხდა და აი ამაში შედიხარ და იმდენად მერე ითრგუნები რომ
ფსიქიკაზე ძალიან მოქმედებს. აუ, მაგ იცი რა მაინტერესებს და კინოში ხო შეკებაზეც მინდა ცოტა გადავიდეთ. არა, შეკებას არ გაკეთებ, უბრალოდ გაკეთებ, არ გაკეთებ. ხო, ისე აი კინოში აი ხა რასაც ამბობ დუბლების თემაზე. ანუ რაღაცა კიდევ უნდა აი დაშად გააკეთე მე ხო რაღაცა ეტაპზე. ანუ მან მოსულა შეკება, აი არ ვიცი მე არ მქონია გამიცადო ამბობ ნახე ფოტოს რო ვიღებთ, აუ ძალიან მაგარია, ძალიან კაია, სულ ვამბობთ რომ ეს ადამიანს ტონში მოვიყვანოთ თუ ეს მომენტი უფრო აი კინოს თემაში არ ვიცი. კი, როგორ არა. გაკეთებ ხო რა? ეგ არის. ზუსტად მეტი არ გვინდა. Stop, cut. აი დამთავრებულია. ხო, ეგ არის, მეტი არ გვინდა, იმიტომ რომ შენ მაინც კი ამას აკეთებ მთელი ემოციით, გრძნობით, აზრით, ყველაფრით, პლასტიკით, ხო? როგორც რაც ჭირდება იმ სცენას, მაგრამ გვერდიდან უფრო კარგად ხედავს ადამიანი, ხო მართალია, ხო? კამერაში კიდე სხვანაირად. ნუ იქ ოპერატორი, მე იმ ოპერატორს შეიძლება ის განათება არ მოეწონოს, იქიდან რაღაცა დაინახოს, იქ ნუ არა, მე მსახიობობა ჩემთვის არა, მე მიშევია გამოვიკეტო კარი და აი მოდი ხა დავუბრუნდეთ ფოტოგრაფიას და ესეთი კითხვა მიუხედავად იმისა რომ ხატავ ფერში შენ ფერი მნიშვნელოვანია ისევე როგორც შუქი კომპოზიციაში რაც ვიცი და შეგვიმჩნევა ესე ჩვენს ხშირად საუბარში შავ-თეთრი მოგწონს კიდევ ძალიან აი ფოტოს რო შეხედავ ხოლმე შავ-თეთრს ხო ძალიან რაღაცა შენთან სხვათა შორის აი აქ გაქვს ხოლმე საშუალება რომ ესეთი ფოტოები გადაიღო ტელეფონით სადაც რეალურად ფერი მნიშვნელოვანი არ არის ფაქტურა ან სტრუქტურა ან რა აი მანდ როგორ ფიქრობ ხოლმე აი მანდ როგორ აცლი ფერს აი ნახე რაზე გადავირიე ერთხელ გავიხედე და იყო უსაზღვრო თოვლი, აი ყველგან თოვლი იყო. ესე ხო არ ხდება ქალაქში, ხო? არა, აქ ნუ აი ყველაფერი იყო თეთრად დაფარული და სადღაც მაინც ეს ნახშირივით ხოჭე ამოტვიფრული ტოტები სადღაც ბოლომდე არ დაათოვა და ნუ რაღაც საგანზე ცოტა გამოჩნდა ისა და ცაზე კიდე რაღაცა შემოვიდა. აი შავ-თეთრია, მაგრამ სადღაც რაღაც ფერი შემოდის. ესეც ხო შავ-თეთრია. ოღონდ ფერით. ხო. და ამას გარდა რა თქმა უნდა, ეხა როდინდელ ამბავს გავიხსენებ, იცი რომ როცა ზენიტი მეჭირა ხელში და ვამჟღავნებდით ფირის, სად იყო მაშინ ციფრული, მე მეგობრებო ძალიან ბევრი წლის ვარ, მალე გავხდები 55-ის და ამ ჩემ ასაკში მოვესწარი აი უნიკალურ შესაძლებლობას, როცა მე თვითონ ვამჟღავნებდი და ვბეჭდავდი წითელ ფოტოები გაქვს მაგონა აი არც რაღაცეები მაქვს აუ ძალიან საინტერესო რაღაცეები მაქვს კი თუ მე რაღაცები ნანახი მაქვს ძველი შენი ფოტოები მაგრამ აი მაშო და ბებია აი ხო აი ხო გამახსენე ხო აი რაღაც სერია კარგი გამოვიდა და სულ ეგ მახსენდება თუმცა აი ბევრს მუშაობდი ამ ფირის ფოტოგრაფიაში და ნუ აი იქ მართლა რა ჩასაფრებული რო ელოდები ის კი არა რომ დახედავ მას ფოტოაპარატს და პირდაპირ რო ელოდები აბა რა ამოვა იქიდან ფიქსატორი და პრაივიცელი და მთელი ამბებში და იმ წითელ განათებაზე რო ხარ და იქაც რო იღებ რაღაცებს იმ წითელ განათებაზეც შიც იმ ოთახში ჩაბნელებული. ეგ არის. არა ფანტასტიკა. თან სხვათა შორის რაღაც აი მართლა ჯადოსნური საოცარი სამყარო. და თან ეგეთ ოთახებში არ კიდე ხოლმე საათი. ამიტომ არ იცი რამდენ ხანს ხარ? აბა, აი რა მაგარი. საოცარი შეგრძნება, იმიტომ რომ ეს ხო რაღაცნაირად დღეს ძალიან დაჩქარდა სამყარო და ჩვენი დრო ძალიან დაჩქარდა და სულ გვეჩქარება და სულ ყველაფერი ეჩქარება და ისე მაშინ რაღაცა მან ცოტა უფრო ნელა ვცხოვრობდით ფოტოგრაფიულად ყოველში ეგრე იყო ამიტომ ეს არცად არ გეჩქარებოდა თუმცა ისევ ყველა ამ ფირს რო იღებს ამბობს რომ ფირი მაინც აი როგორც ვინილებზე ფირფიტებზე სხვა ხმარო აქვს სხვა ხმა მოდის სხვა ნუ ყველაფერი საგნებიც კი საგნები რომლებიც იქმნებოდა მრავალწლიანი გათვლით და ეხლა ყველაფერი ერთჯერადია კი და ეს ამიტომ არის რომ რაღაც ტელეფონებსაც მათ შორის ეს განახლება რო უნდა სისტემური უკვე რაღაც ტელეფონზე აღარ ახლდება
ხადი ახალი იყიდე ქვია მაგას და ჩვენი დისკიანი ტელეფონები იყო. ეს რა არის? მიმულები ვიყავით შნურით და ეს რაღაცა. და თუ არ იღებდი ტელეფონს, ესე იგი არ იყავი სახლში. და კარგი იყო, არ იყავი სახლში. და ესე კიდე რომ მოკლედ ხო, ეგ კიდე ცალკე პოდკასტია, მაგრამ ეხლა ისე რომ დავუბრუნდით ისო ფოტოგრაფიას მოწამოვიდეთ აქეთკენ ისო წამოვიდეთ. შენ უღებ ძალიან ბევრს შვილებს, ბავშვებს უღებ, ხო? კიდე ვხატავ კიდეც ძალიან ხშირად ჩემს შვილებს. და იცი რა არის, საერთოდ ისედაც რასაც ვხატავ, ეს არის ჩემ გარშემო რაც ხდება. ჩემზე რაც ახდენს გავლენას. მაგრამ დროის ფიქსაცია არ არის ეგ, რაღაც თვალსაზრისით. მაგალითად რას? აი, იმიტომ რომ აი ამ მომენტში, აი ამ დროს აი ახლა რასაც შენ დაინახე და მე დახატე, ეს არის აი ამ დროის ნახატი, რომელიც ანუ გულისხმობ, რომ ამ დროის ფიქსაცია, აი ამ შეგრძნების მომენტის, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხო და შესაბამისად ეს ბავშვები რო იზრდებიან, ამ შენს ფოტოებშიც ხო იზრდებიან ეს ბავშვები. აბარა. ამიტომ როდესაც გავს მაინც ამ ფოტოგრაფიულ თემაში ბუნებრივია. ხო, ჩვენ ხომ ვიღებთ, ხო, ჩვენ შვილი არ მაღებინეს ფოტოებს, მაგრამ მაინც რასაც ვიღებთ, ჩუმად მაინც რაღაცას ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ რო აი ეს გჭირდება რაღაცნაირად, იმიტომ რომ რო იზრდებიან ჩვენი შვილები, აღარ გვახსოვს, მე პირადად რამის უკვე აღარ მახსოვს, როგორი იყო, თუ ფოტოს არ დავხედე. ხო, და აი ამასობაში შენ აი იმ ემოციას, იმ ბავშვის ემოციას შენ აღქმულს, ხო ფოტო რა არის? ეხლა მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ნათიას გადავუღოთ მე და შენ ფოტო და ორი სხვადასხვა ფოტო გამოვიდეს. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გამოვიდეს ორი სხვადასხვა ფოტო. ზუსტად იმიტომაც არის, რომ როდესაც შენი წარსული, გამოცდილება, მხატვრობაში, არა, შენი დანახული ყველაფერს რო თავიდან. ეს ყოფილი ესე ვთქვათ, გინვითარებს იმ დანახულს. ყველა ჩვენი ცხოვრებისეული დანახული. თუნდაც არ გქონდეს რაღაც შეხება ფოტოგრაფიასთან. ხო, პირველად რომ იცევინმეს, რომ აი ნათიას გადავუღოთ, ხო? მე სხვა ნათიას დავინახავ, შენ სულ სხვა და ნათიაც დაინახავს, რომ აი ამ წუთს ორივე ერთად, 1 2 3 ჭხუ გადავიღებ და სხვადასხვა ნათია იქნება. იმიტომ არის რომ ამბობენ რა ფოტო რა, ფოტოს დააჭერდა, არ არის ესე. შენ დანახულს იღებ. შენ განცდილს, შენ როგორ დაინახე ის ადამიანი თუ საგანი თუ რა ვიცი მე პეიზაჟი თუ ნატურმორამშობა აქვს, ხო? შენ რა ის დაიჭირე ამ დროს ხასიათი, შენ როგორ აღიქვე ის ამბავი სივრცეში როგორ ის ამბავი იმ სივრცეში ხო, ამას თვალი ხო, რაღაც გაწოთნა უნდა ამას თელი ამ ხო, ეს ჩვენ კი საკმაოდ დიდი ხანია ვწვდით ამ დროს. ხო, თუმცა აი ხო გეუბნები, თუნდაც გაუწევთ თვალიც კი. აი ნაცნობი ადამიანიც, როგორც კი კამერას ვიჭერ ხელში, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ნაცნობობა ხანდახან გეხმარება, როგორც კომუნიკაციაში ხშირად, მაგრამ როგორც წესი, მაინც აი ეს ყოველი შემდგომი გავლილი პერიოდი კიდე ცვლის განახლებს შენ თვითონ აპდეიტზე მიდიხარ და ამიტომ ფოტოსაც რომ იღებ, ეხა მაგას ვეუბნებოდი სულ მე და მაგა გადავიღო, იმიტომ რომ სულ ვიღებდი და შეჩეული რო ხარ და მოდი ესე ვქნათ, ეხა ისე ვქნათ, ხან ამიდი, ხან რაღაც. იმიტომ რომ რაღაცნაირად ფიქრი გაქვს იმ ადამიანებთან, რომელთანაც ამდენი ხანი მეგობრობ გაქვს ურთიერთობა და ზუსტად ვიცი რომ აბსოლუტურად განსხვავებული გამოვა ამ ფოტოსგან თუ სხვა ფოტოებისგან და ეგ არის, იმიტომ რომ ესეთ კიდე ჩვენი ისტორია, რასაც ვიღებთ, როგორც ვიღებთ როგორ დაუღვინდებით ან არ დაუღვინდებით მე იცი რა არის მე უყურებ და უშუალოდ 10 წლის წინ თუ 5 წლის წინ გადაღებულ შენ თავს და მე ხედავ რომ იქ რა შეიცვალა როგორ საინტერესოა როგორ ტრანსფორმირდი როგორ მაგას გამოვიდე ეგ პროექტი გავაკეთოთ მე აუცილებლად რა ტრანსფორმაცია განიცადე შენ თუნდაც შენ ამასობაში რა გამოცდილება დააგროვე ხო მე ამდენი ხანი არ გადამეღიხარ მაგას და შეგვიძლია ჩვენი აი ეს ძველი კოსტიუმები გამოვიყენოთ ყველა ვარიანტი უნდა გამოვიყენოთ ჩვენი რაღაც და გავიდეთ ყანებში წავიდეთ აი ამ სივრცეში აქ დუშეთის მინიმუმ აუცილებლად
ნამდვილად. იმიტომ რომ რამდენიც გინდა იარე და სხვადასხვა პეიზაჟი მიხოთ იმის რა რომ აქ ესე თითქოს რაღაცა მომენტში გეჩვენება შენ გაქვს იმის უნარი რომ რა პატარა ბილიქზე გადავიხო გადმოვიხო და რაღაცა სხვა პეიზაჟი გაქვს და ეს ბევრად ეხლა ჩვენ ქალაქში ვინც მუდმივად ვართ და ხმაურში და ერთი და იგივე ურბანიკა კიდე სხვა რამეა, მაგრამ აი აქ როცა ფოთლებს მოусმენ, ჩიტებს და ბალახებს, კიდე რაღაცა სხვა მე მას გაძლევს ძალას თუ მუხტს, რომ რაღაც კიდე რამე ჩადო ისეთი, რაც მერე ყურებისას თითქოს ის ამოდის. მაგრამ ნახე როგორ არის, მე მგონია კიდე რომ შენ რო ჩადიხარ მე აი ამ ფოთოლთან ნახე და ტოტ და თოუ და მზე ნახე მე რო ჩადიხარ ამ ჩვენს ურბანულ თბილისში უფრო გხდება დარწმუნებულობა თვალში ისეთი რაღაცები, რაც ეხლა ვისაც ვეჩვევით ყოველდღიურად ხედავთ ამ კორპუსები როგორ გვასწრებენ სიმაღლე რომელი უფრო გაასწრებს ერთმა ცოტა ძნელი არის, მაგრამ თანამედროვეულად ხო სასიცოცხლეც არის რაღაცა სახით. საინტერესო არის, იმიტომ რომ არქიტექტურას კიდე რაღაცა სხვა შტრიხი შემოაქვს, შეგიძლია იმაზე ააწყო. კი და შენ გააქვს არქიტექტურა ხატავ არქიტექტურას შემოგაქვს იცი რა არის მე რადგანაც ძალიან მიყვარს ეს რეალიზმი არქიტექტურას კიდე მეტი ძალის ხმევა ჭირდება რომ ზუსტად ის ჩადა და მე აი ამ ორი ბავშვის რეჟიმში ხო აი ასეთ დეტალებში აღარ ჩავდივარ. აუ ის საინტერესოა ხა ეს ბუნე მე უკვე წამიღო ძალიან ბევრი და ჯობია გავჩინო. ხო ხო ეგეთია. ჩვენ ესე ვართ, როცა ეგრე არის, თორსა რაღაცა თანაც საინტერესო ორი სხვადასხვა მედიუმში ვართ და მაინც როგორ ახლოს არის ეს ჩვენი მედიუმები ერთმანეთთან ახლოს, იმიტომ რომ არა, ეხლა ნახე მე და შენ მუდმივ რეჟიმში ხარ. მოგზაურობაში და სულ რაღაცა გადაადგილება და სუცვლი შენ თვალსაწიერში აი იმ მას შენ გარშემო აი ამ გარემოს და მე ვცვლი ამ გარემოს ჩემ აზროვნებაში, იმიტომ რომ სუიცვლებ, მართლა გეუბნები, კინოა შეხედავ და იმდენად მოძრავია ყველაფერი, რომ არ გწყინდება რა. ხო და ჩვენც ახლა რომ არ მოგაწყინოთ რაღაცა დეტალებზე, იმიტომ რომ ჩვენ ახლა გავაგრძელებთ ყავაზე იგივე საუბრებს, დაგემშვიდობები აქ. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. არა, დიდი მადლობა. და როგორც ყოველთვის ის უამრავი სიახლე გავიგე შენსგან, ჩემსგან და და ნათიას გავაგებინეთ კიდე ძალიან საყვარელ ნათიას. ყავს აქ ჩვენ მშვენიერი, შენი ფოტო ჩასვი აქ ძალიან. უღმესი მადლობა და ნახვამდის. შემდეგ პოდკასტამდე არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და გამომყევით. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ყველას.